საღამოშვიდობისა პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 8 საათზე ახალგაზრდებს გადაეკვათაზე და ლევან ჯავახიშვილი გადაცემა. საღამოშვიდობს. ოპოზიცია პატიმრებით სპეკულირებს, მართველი გუნდი 8 მარტის შეთანხმების ერთგული რჩება რაბედიელის საარჩევნო ცვლილებებს. მთავრობა ფერმერების დასახმარებლად 300 მილიონ ლარს გასცემს. სოფლის მეურნეობის ანტიკრიზისული გეგმით გათვალისწინებული შეღავათები 20 მაისიდან ამოქმედდება. დეზინფორმაცია და სიმართლე ონის ჰესების კასკადის პროექტის შესახებ. რა განმარტებას ავრცელებს კომპანია. ანდრია პირველწოდებულის ხსენების და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისადმი საქართველოს წილხდომილობის დღე. პატრიარქის ქადაგება მახათას მთაზე. სოფლის მეურნეობის ანტიკრიზისული გეგმა საარჩევნო შეთანხმების ბედი სიმართლე და ტყუილი ადეიშვილის შესახებ 32 გამოჯანმრთელებული პაციენტი ლევან ფოჩხუა, სოფო ბერიძე, ნატა მახვილაძე და ქეთევან გრიგორაშვილი ემზადებიან პირდაპირ ეთერისთვის. სპეცრეისი ლონდონი თბილისი ევროპას შეზღუდვების შემსუბუქებას იწყებს, შტატები კი პანდემიის პიკში რჩება. კრემლში COVID-19 პუტინის პრეს-სპიკერს დაუდგინეს. მაგა აბულაძე, ქეთევან ქარდავა, დემნა დევდარიანი და თამარ გოცირიძე ამ სიახლეებით შემოგვიერთებიან. 300 მილიონი ლარი ფერმერებისათვის ანტიკრიზისული გეგმა სოფლის მეურნეობის სამინისტრომაც წარმოადგინა. ფერმერები 1 ჰექტარ მიწაზე სახელმწიფოსაგან 200 ლარის ოდენობის დახმარებას მიიღებენ. დიზელის საწვავს კი ბაზარზე არსებულ ფასთან შედარებით 1 ლარით იაფად შეიძენენ. გათვალისწინებული ახალი საბანკო შეღავათები აგროწარმოებისათვის 70%-იანი თანადაფინანსება აგროდაზღვევაზე და 80%-მდე გრანტი რძის მწარმოებელი სექტორისთვის. იზრდება აგროკრედიტის ბიუჯეტი, ამ შეღავათების სარგებლობა 20 მაისიდან 200,000 ფერმერს შეეძლება. მთავრობის დახმარება ეკუთვნით მათ, ვისაც მიწა დარეგისტრირებული აქვთ, ან დაირეგისტრირებენ წლის ბოლომდე. ასევე აუცილებელი პირობაა, რომ ფერმერები რეგისტრირებულები იყვნენ სამინისტროში, ფერმერთა სპეციალურ რეესტრში. ძლიერი სოფელი ნიშნავს ძლიერ სახელმწიფოს. ასეთი იყო დღეს სოფლის მეურნეობის მინისტრის გზავნილი ლევან ფოჩხუა დაესწრო პრეზენტაციას და ისახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ლევან, მაყურებელმა მოისმინა გეგმის გარკვეული ნაწილი უკვე გავაცანით მაყურებელს. კიდევ რას გააკეთებს მთავრობა, რომ ამ სფეროში პანდემიის ნეგატიური შედეგი შემსუბუქდეს? სოფლის მეურნეობის ანტიკრიზისული გეგმა საკმაოდ მოცულობითია და ის ორიენტირებულია, როგორც უკვე აღნიშნეთ, სწორედ იმისკენ, რომ რაც შეიძლება ნაკლებად აისახოს სოფლის მეურნეობაზე კორონავირუსისგან გამოწვეული უარყოფითი შედეგები. ამ შემთხვევაში ყველაზე საინტერესო ალბათ არის ფერმერების შეხედულება სიახლეების მიმართ. ჩვენ ვესაუბრეთ რამდენიმე მათგანს და ბუნებრივია, რომ ისინი იწონებენ ახალ კონცეფციას. ფერმერები ამბობენ, რომ კორონავირუსისგან გამოწვეული ზიანის პერიოდში სამთავრობო პროგრამა იყო დროული, რომელიც მათ მრავალი პრობლემის მოგვარებაში დაეხმარება. დღეს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ისიც კი განაცხადა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ის ხშირად აკრიტიკებდა ხელისუფლების პოლიტიკას, დღევანდელმა შეთავაზებამ მოლოდინს გადააჭარბა. თავად სახელისუფლებო გუნდში საუბრობენ იმის შესახებ, რომ სოფლის მეურნეობის და ფერმერების დასახმარებლად მიმართული კონცეფცია ზედმიწევნით პასუხობს იმ გამოწვევებს, რომელიც დღეს ქვეყანაშია შექმნილი. მოცვის ბაღებიდან პირველ მოსავალს იმერეთში წელს ელოდებიან. ზურაბ წერეთელმა ფერმერული საქმიანობა 2 წლის წინ დაიწყო და წელს წარმოების გაფართოებაზეც ფიქრობს. ამბობს, რომ ბიზნეს ვერ გააფართოებდა, რომ არა სახელმწიფოს მხრიდან ხელშეწყობა. შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში სახელმწიფოსგან მიღებულმა ფინანსებმა იმის შესაძლებლობა მისცა, რომ სამომავლოდ ადგილობრივ ბაზართან ერთად მისი პროდუქციის საზღვრებს გარეთ გატანაზეც იფიქროს. აქ ყოველთვის ჭირდება მუშახელი, ასევე ყოველთვის ჭირდება საწვავი, ტრაქტორი, ასე შემდეგ სულ ჭირდება ხელისშევლება მეურნეობას. ამიტომ ძალიან მისასალმებელია ეს მთავრობისგან, რომ ეს შეღავათები რაც წესდება. ფერმერთა და სოფლის მეურნეობის დასახმარებლად ანტიკრიზისული გეგმა ხელისუფლებამ დღეს წარმოადგინა. კონცეფცია მოცულობითია და ის ქვეყნის მასშტაბით 200,000 ფერმერს შეეხება. უკვე ცნობილია, რომ ყველა ფერმერი, რომელსაც მიწა რეგისტრირებული აქვს, სახელმწიფოსგან თითოეულ ჰექტარზე 200 ლარის სუბსიდიას მიიღებს, რაც 10 ჰექტარზე 2000 ლარის ტოლფასი იქნება. აგრარული სამუშაოებისთვის ფერმერებს სახელმწიფოს საწვავის შეღავათიან ფასად შეძენაშიც დაეხმარება. 1 ჰექტარზე 150 ლიტრ საწვავს ფერმერები საბაზრო ფასზე 1 ლარით იაფად შეიძენენ. 42,000 ფერმერი კი სარწყავი წყლის საფასურისგან მთელი წლის განმავლობაში გათავისუფლდება. დღეს საქართველოს შეუძლია კრიზისი გამოიყენოს როგორც შესაძლებლობა. შესაძლებლობა ქვეყნის ეკონომიკის შემდგომი განვითარებისთვის და ჩვენ ყველამ ერთად ჩვენი სფეროების მიმართულებით უნდა ვეძებოთ ზრდის და გარღვევების ის წერტილები, სადაც ქვეყანას შეუძლია თავისი წარმატებული მენეჯმენტი, წარმატებული გამკლავება. ძლიერი სოფელი პირდაპირ ნიშნავს ძლიერ ქვეყანას და ძლიერ სახელმწიფოს. ამ პროგრამის შედეგი უნდა იყოს, რომ აგრარული პროცესი არც ერთი დღით არ უნდა გაჩერდეს ქვეყანაში და არ უნდა დარჩეს არც ერთი
არ უნდა დარჩეს დაუმუშავებელი მიწა ქვეყანაში. ფერმერებს შეეძლებათ მიმართონ შესაბამის ქვედანაყოფებს სოფლის მეურნეობის სამინისტროს 20 მაისიდან. გარდა ამისა, მინდა თითოეულ ფერმერს მოუწოდო ყველა ის მიწა, რომელიც მათ გააჩნიათ სარგებლობაში და შეუძლიათ, რომ იყოს რეგისტრირებული, რაც შეიძლება სწრაფად დაარეგისტრირონ იმისთვის, რომ გახდნენ ბენეფიციარები ყველა იმ პროგრამის, რომელსაც დღეს სახელმწიფო ახორციელებს მათ სასარგებლოდ. ფერმერებს სრულად ჩამოეწერებათ 8 მილიონი ლარის ოდენობის დავალიანება, რომელიც სამელიორაციო მომსახურების გამო 2018-2019 წლებში დაუგროვდათ. ისარგებლებენ შეღავათიანი აგროკრედიტით. სამწლიანი აგროდაზღვევით კი მრავალწლიან კულტურებს რისკისგან დააზღვევენ, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან 70%-იანი თანაფარდობით ფინანსდება. 2013 წელს სოფლის მეურნეობა გამოცხადდა როგორც ერთ-ერთი პრიორიტეტი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის და უპრეცედენტოდ დიდი დახმარება იყო ამ პერიოდში ბატონი ბიძინა ივანიშვილის მხრიდან. მას პირადი სახსრები დაახლოებით 200 მილიონ ლარამდე დახარჯა სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის. ეს იყო ფაქტიურად გარდამტეხი მომენტი სოფლის მეურნეობაში. ჩვენ ახლა მცირე მეურნეობებისთვის გავაჩინეთ სასოფლო სამეურნეო ტექნიკის შეძენის თანადაფინანსება. ეს არის მაქსიმუმ 50% და მაქსიმუმ 50,000 ლარი. ძირითადი მოთხოვნა, რაც ჩვენ დავინახეთ, ეს იყო ფინანსურ რესურსებზე ხელმისაწვდომობა. ჩვენ ვაძლევთ საშუალებას, რომ საკრედიტო ინსტრუმენტით ისარგებლონ დაინტერესებულმა პირებმა 5-დან 100,000 ლარამდე სესხებია განსაზღვრული ამ პროექტის ფარგლებში. მთავრობის ანტიკრიზისული გეგმა კოოპერაციული წარმოებისა და კოოპერატივების მხარდაჭერასაც გულისხმობს. ხელისუფლების წარმომადგენლები დღეს კიდევ ერთხელ აცხადებენ, რომ პოსტკრიზისულ სიტუაციაში სახელმწიფო დარგის ასაღორძინებლად ქმედით ნაბიჯებს დგამს. ეს არის ერთის მხრივ სერიოზული ანტიკრიზისული თუ პოსტკრიზისული მიდგომა სოფლის და სოფლის მეურნეობის განვითარების თვალსაზრისით და მეორეს მხრივ ეს გახლავთ მნიშვნელოვანი სტიმულატორი ფერმერული მეურნეობების ხელშეწყობის თვალსაზრისით. 0.25 ჰექტრიდან 10 ჰექტრამდე გახლავთ ბენეფიციარები და აუცილებლად უნდა იყოს დარეგისტრირებული მიწის ნაკვეთი, თუმცა თუ ვინმეს არ აქვს რეგისტრირებული და მოგეხსენებათ ასეთი ძალიან ბევრია, მათ შეღავათიანი პირობებით შეუძლიათ წლის ბოლომდე დაარეგისტრირონ და მიიღონ ეს შეღავათი. ჩვენი ხელისუფლება აგრძელებს ზრუნვას სოფელზე და ფერმერებზე. ეს ადასტურებს ასევე ციფრები, რომელიც სავაჭრო დეფიციტი 900 მილიონიდან, რომელიც იყო 2012 წელს, 2019 წლის მოცემულობით შემცირებულია 350 მილიონამდე. დღეს წარმოდგენილი პაკეტი ფაქტობრივად ფარავს ყველა ტიპის ფერმერს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა იყოს ჩართული ამ პროცესში. ფერმერთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ სოფლის მეურნეობის დარგის დასახმარებლად ხელისუფლების გეგმა მოლოდინს აჭარბებს. გათვალისწინებულია ყველა ის მოთხოვნა, რომელიც ფერმერებს ჰქონდათ. წახალისდება ადგილობრივი წარმოების პროდუქცია, რაც ეკონომიკაში სოფლის მეურნეობის წვლილს გაზრდის. ყველა მოთხოვნა, რაც ფერმერს ჰქონდა და მათ შორის საქართველოს ფერმერთა ასოციაციამ გააკეთა კვლევა, რა გავლენა COVID-19 სოფლის მეურნეობაზე და რა იყო გამოსავალი ამ კრიზისიდან გამოსვლისთვის, ყველაფერი არის გათვალისწინებული. მე ვფიქრობ, რომ არსებული ანტიკრიზისული გეგმა ხელშეუწყობს როგორც ფერმერული მეურნეობების განვითარებას, ამ კრიზისის დაძლევას, ამავდროულად სასურსათო უსაფრთხოებაზე ზრუნვას, რაც კრიტიკულად მნიშვნელოვანია. ეს პირველ რიგში მოგცემს საშუალებას იმისი, რომ ადგილობრივი წარმოება უფრო წახალისებული იყოს. მეორე მოგცემს საშუალებას იმისი, რომ სოფლის მეურნეობამ ეკონომიკაში შეიტანოს უკვე უფრო, ესე ვთქვათ, დიდი წვლილი. გიორგი ალადაშვილი რთველისთვის გრძელ და ხანგრძლივ სამუშაოს ახლა იწყებს. ამბობს, რომ ხელისუფლებამ გეგმა მაშინ წარმოადგინა, როცა მათ ეს ყველაზე მეტად სჭირდებოდათ. რაც მეტი დახმარება მექნება, მე მით მეტ ადამიანს დავასაქმებ. თვითონ ფერმერისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ სახელმწიფო გვერდში ედგეს ფერმერს და თვითონმა ფერმერმა ისარგებლოს ნებისმიერი დახმარებით, რომელსაც სახელმწიფო გამოყოფს და დღევანდელი ეს გადაწყვეტილება და ეს ნაბიჯი სახელმწიფოს მხრიდან იყო აი ზუსტად მოგვისწრეს, ზუსტად იმ დროს ჩართეს ეს პროგრამა, როდესაც ძალიან გვჭირდებოდა, ზუსტად იმ დროს დაგვეხმარეს, როცა მართლა მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის. ახალი შეთავაზებით ისარგებლებს ყველა ის ფერმერი, რომელიც მის საკუთრებაში არსებულ მიწას ოფიციალურად წლის ბოლომდე გაიფორმებს. პროგრამისთვის 300 მილიონი ლარია გამოყოფილი. ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს მხრიდან სპეკულაციების ფონზე პოლიტიკური დიალოგის მედიატორებმა ერთობლივი განცხადება გაავრცელეს. დიპლომატები ყველა მხარეს შეთანხმების შინაარსის და სულისკვეთების ერთგულებისაკენ მოუწოდებენ მისი წარმატებით შესრულების მიზნით. განცხადებაში კი წერენ, რომ მათ კომპეტენციაში არ შედის დისკუსიების შინაარსის გასაჯაროვება თუ ამ შეთანხმების ინტერპრეტაცია. თუმცა აქვე აღნიშნავენ, რომ ის შედგება ორი ნაწილისგან. პირველი საარჩევნო სისტემას ეხება, მეორე მართლმსაჯულების სისტემაში
შესაძლო პოლიტიკურ ჩარევას ეთმობა. ამას გარდა დიპლომატები მარტის შეთანხმებას საქართველოს პოლიტიკური ძალების ისტორიულ მიღწევას უწოდებენ, რომლის მიზანი პოლიტიკური სისტემის დეპოლარიზაცია და ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებისათვის უკეთესი გარემო შექმნა 2020 წლისთვის სრულ პროპორციულ სისტემაზე გადასასვლელად აუცილებელი და დაპირებული საკონსტიტუციო ცვლილებების ჩავარდნის შემდეგ. აღნიშნავენ, რომ როგორც დიალოგის მედიატორებმა წვლილი შეიტანეს ფორუმის შექმნაში, რომლის მიზანი ნდობის გაღვივება და მონაწილეებისათვის რთული კომპრომისების გაკეთებაში ხელშეწყობა იყო. შეთანხმება კი კარგად არის ცნობილი საზოგადოებისთვის და მას მიესალმებიან როგორც საქართველოს მოქალაქეები, ისე საერთაშორისო საზოგადოების წარმომადგენლები. შეთანხმების შინაარსის შემდეგ ოპოზიციისთვის ამჯერად დიპლომატების გზავნილი გახდა სადაო. ამ ფონზე მხარეებს შეთანხმების შესრულებისკენ ამერიკის შეერთებული შტატების სენატიდანაც მოუწოდებენ. თუმცა ჯიმ რიშის განცხადება ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოსთვის ინსპირაციის ახალ წყაროდ იქცა. საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა საგანგებო მდგომარეობის დასრულებისთანავე განახდება. მმართველი გუნდი ვალდებულების შესრულებისთვის მზადყოფნას კიდევ ერთხელ ადასტურებს. სოფო ბერიძე გვერდება პირდაპირ ეთერში და სოფო, რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილის საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის განცხადება. საინტერესოა, რას წერს მამუკა მდინარაძე. დიახლევან, მამუკა მდინარაძის განცხადება არის საკმაოდ ვრცელი. მთავარი გზავნილი კი არის ის, რომ ქართული ოცნება არის ერთგული 8 მარტის შეთანხმების ორივე ნაწილის. ამავე განცხადებაში მამუკა მდინარაძე წერს იმასაც, რომ ოპოზიციის განცხადებები მათ იმის თქმის საფუძველს ამბობს, რომ აძლევს, რომ ქართული ოცნებისგან განსხვავებით ოპოზიცია არ იქნება ერთგული შეთანხმების ორივე ნაწილის და პირიქით ამ შეთანხმების ორივე ნაწილის დარღვევისთვის ემზადება. ამ განცხადებაში ასევე საუბარია იმის თაობაზეც, რომ როგორც მდინარაძე ამბობს, ქართულ ოცნებას არც ერთ ეტაპზე არ აუღია ვალდებულება იმისა, რომ რომელიმე მსჯავრდებულ ან ბრალდებულ პირს პოლიტპატიმრად აღიარებდნენ და ასევე მით უმეტეს არ აუღია ვალდებულება იმისა, რომ ჩაერეოდა მართლმსაჯულების ან პრეზიდენტის საქმიანობაში. ჩვენ შევასრულებთ შეთანხმების ორივე ნაწილს, რაც მხარეებს შორის შედგა და ხელი მოეწერა. გუნდი მხარს დაუჭერს 120-ზე სისტემას და მოახდენს რეაგირებას მართლმსაჯულების პოლიტიზების თითოეულ მცდელობაზე. ფაქტია, რომ ოპოზიცია აპირებს ორივე ნაწილის დარღვევას. უკვე ღიად აცხადებენ, რომ არ დაუჭერენ მხარს 120-ზე სისტემას და ცდილობენ მოახდინონ კონკრეტული სისხლის სამართლის საქმეების პოლიტიზაცია, რაც ეწინააღმდეგება სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპებს და დადებული შეთანხმების პირობებს. რაც შეეხება შეთანხმების ცალკეულ, განსხვავებულ ინტერპრეტაციებს და გამოხმაურებებს. ფაქტია და ეს შეთანხმების ტექსტიდანაც დასტურდება, რომ ქართულ ოცნებას არც ერთ მომენტში არ უთქვამს თანხმობა, არც რომელიმე ბრალდებული თუ დამნაშავე პირის პოლიტპატიმრად აღიარებაზე, არც მართლმსაჯულებაში ან პრეზიდენტის საქმიანობაში ჩარევაზე პატიმრების გათავისუფლების მიზნით. ნებისმიერ განცხადებას, რომელიც ამ ფაქტს ეწინააღმდეგება, აქვს თავისი კონკრეტული მიზეზები. რაც შეიძლება იყოს სუბიექტური დამოკიდებულება, პოლიტიკური მიკერძოებულობა, ინფორმაციის არქონა თუ სხვა. რეალურად პირველივე კენჭისყრაზე გამოჩნდება ვინ ასრულებს და ვინ არღვევს პირობას, ვინ ზრუნავს საარჩევნო გარემოზე, დემოკრატიის ხარისხის გაუმჯობესებაზე, ხალხზე და ვინ მხოლოდ თავის კრიმინალ მეგობრებზე. საქართველოში უზრუნველყოფილი იქნება კანონის უზენაესობა და დემოკრატიული არჩევნების ჩატარება. ჩვენი ქვეყანა გააგრძელებს წინსვლას, განვითარებას და მომავალშიც მოახერხებს მრავალი რთული გამოცდის ჩაბარებას, ისე როგორც ეს მოახერხა ბოლო პერიოდში, მსოფლიო პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში. რაც შეეხება სენატორ ჯიმ რიშის განცხადებას, ოპოზიცია ამბობს, რომ განცხადება, რომელიც გამომდინარეობს ხელისუფლების ქმედებებიდან, არის დამაზიანებელი ზოგადად სახელმწიფოს ინტერესებისათვის და ქვეყნის იმიჯისათვის. ამ ბოლო პერიოდში აქტუალურია განსაკუთრებით სწორედ ამ შეხვედრების შინაარსი. ოპოზიცია, რომელიც იყო ამ კონკრეტული შეხვედრების მონაწილე, ამბობს, რომ მუდმივად ისმებოდა ნამდვილად იყო საუბარი კონკრეტულ გვარებთან და სახელებთან დაკავშირებით და ოპოზიცია ამბობს იმასაც, რომ შეთანხმების გაფორმება, რომელსაც ხელი ქართულ ოცნებამაც მოაწერა, მათთვის ნიშნავს იმას, რომ ქართულმა ოცნებამ აიღო ვალდებულება კონკრეტული პატიმრების გათავისუფლებასთან დაკავშირებით. მმართველი პარტია კი ამბობს, რომ მათ აიღეს ვალდებულება მხოლოდ იმაზე, რომ მართლმსაჯულებაში პოლიტიკა არ უნდა ჩაერიოს. მორიგი ამერიკული გზავნილი ისევ 8 მარტის კონსენსუსის ირგვლივ ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის გამართული შეხვედრების მოდერატორი ელჩების ერთობლივი განცხადების შემდეგ მხარეებს შეთანხმების შესრულებისკენ სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარემ მოუწოდა. ამერიკელი პოლიტიკოსი საკუთარ გზავნილში პირველად იყენებს ტერმინს პოლიტპატიმრები. ველოდები, რომ საქართველოს პოლიტიკური პარტიები სრულად შეასრულებენ მარტის ხელშეკრულებას, მათ შორის პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლებას და ახალი საარჩევნო სისტემის პროგრესს.
სენატორ ჯიმ რიშის განცხადება ოპოზიციისთვის იმის დასტურია, რასაც თავად ამტკიცებენ. აუდიენციის მონაწილე პოლიტიკოსები ამბობენ, რომ შეხვედრებისას მუდმივად იყო მსჯელობა კონკრეტული პატიმრების გათავისუფლების თაობაზე, დავა ტერმინებზე, თუმცა საბოლოოდ დიპლომატიურ ენაზე დაწერილ დოკუმენტს ხელი ყველა მხარემ მოაწერა. ეს კი მათი განცხადებით ხელისუფლების მხრიდან ვალდებულების აღებას ნიშნავს. ამ დოკუმენტს აქვს ოცნებიდან ორი ხელმოწერა. თალაკვაძე და კობახიძე. კონკრეტულ გვარებზე და სახელებზე იყო მათი მხრიდან თანხმობა ამას გეკითხა. აუცილებლად. ყველა ამ შეხვედრაზე ოპოზიცია აყენებდა რამდენიმე საქმეს, მათ შორის იყო ხაზარაძე, ჯაფარიძე, გვარამია საქმეები ესენი მიმდინარე, გიგი უგულავას საქმე. რას პასუხობდნენ, როცა გვარებს ასახელებდნენ? ამაზე ერთი მხარე საუბრობს და მეორე მხარეს თვითონ ამაზე ლაპარაკობენ. მე დისკუსიის დეტალებს გარეთ ვერ გამოვიტან. მე მაქვს ჩემი პასუხისმგებლობა აღებული. დიახ, მოლაპარაკებებზე იყო კონკრეტული გვარები დასახელებული. ერთადერთი რაზეც ჩვენ ვერ შევთანხმდით ტერმინზე, ქართული ოცნების წარმომადგენლები ცდილობდნენ იმას, რომ ეთქვათ, რომ ჩვენ ამაში ვერ ჩავერევით, მაგრამ საბოლოო შეთანხმება შედგა. პოლიტპატიმრების საკითხი არის ზუსტად ამ პოლიტიკური კონსენსუსის და სტაბილურობის მიღწევის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი. ამის გარეშე ვერ იქნება ვერც წინა საარჩევნო პროცესი ლეგიტიმური და თავისუფალი და გამჭვირვალე, ვერც თვითონ არჩევნების დღე. ქართული ოცნება, როგორც თავად ამბობს, ნაკის ვალდებულებას არ გაურბის. მართველი პარტია აცხადებს, რომ ისინი საკონსტიტუციო ცვლილებების ერთგულნიც არიან და იმისაც, რომ მართლმსაჯულების პოლიტიზირება დაუშვებელია. საპარლამენტო უმრავლესობა ამბობს, რომ 8 მარტს ოპონენტებსა და საერთაშორისო საზოგადოებას ისინი სწორედ ამას დაპირდნენ და არა უკანონობას, რომელიც მათთვის დამოუკიდებელ ინსტიტუტებზე პოლიტიკური გავლენის მოხდენა. არსებობს მართლმსაჯულების სისტემა, რომელიც საკმაოდ პოზიტიურად არის აღიარებული საერთაშორისო დონეზე ავტორიტეტული ორგანიზაციების მიერ. არსებობს გარკვეული პროცედურა, რომელიც ითვალისწინებს სასჯელის დამტკიცებას კონკრეტული პიროვნებების მიმართ და შესაბამისად არანაირი პოლიტიკური სტრუქტურა ამ ქვეყანაში ყოველ შემთხვევაში არ არსებობს, არც სამთავრობო, არც საპარლამენტო, არც პარტიული, რომელიც მიუთითებს თუ როგორ უნდა იმოქმედოს და კონკრეტულ შემთხვევაში ის რა პროცესაც ჩვენ ხედავთ, არის სწორედ ჩვენი ოპონენტების მხრიდან ცდელობა იმისა, რომ მოახდენ მართლმსაჯულების პოლიტიზირება. აქ საუბარია, რომ არ უნდა იყოს ქმედებები, რომლებიც შესაძლოა აღქმულ იქნას როგორც საარჩევნო და სასამართლო პროცესების არასათანადო პოლიტიზაცია. ჩვენ აბსოლუტურად ვიზიარებთ ამ სულისკვეთებას. მართლმსაჯულება ვერ იქნება პოლიტიკური კალენდრის ნაწილი და ნებისმიერი უკანონო ჩარევა მართლმსაჯულების სისტემაში არის მიუღებელი და არათავსებადი როგორც კანონის უზენაესობის, ასევე სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპებთან. ჩვენი საზოგადოება თანხმდება, რომ პოლიტპატიმრები საქართველოში არ არსებობენ. სხვათა შორის იმ ოპოზიციის ნაწილმა, რომელიც ზუსტად ამ თემებით манипуლირებს, რამდენიმე დღის წინ ასევე თქვა, რომ შეთანხმების ტექსტში და შეთანხმების პროცესში პოლიტპატიმრებზე არ ყოფილა ყურადღება გამახვილებული, ასე რომ ვფიქრობ ამ ხრივ კითხვის ნიშნები აღარ არსებობს და ვისაც სურს რომ ეს თემა დიალოგის პროცესში შემოიტანოს, ის აპრიორი განწყობილია იმისკენ, რომ კონსენსუსი არ იყოს განხორციელებული. გუშინ იყო შეთანხმების მოდერატორი ელჩების ერთობლივი განცხადებაც. დიპლომატები წერდნენ, რომ ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის კონსენსუსი ორი ნაწილისგან შედგება. ერთი საარჩევნო სისტემას, მეორე კი სასამართლო სისტემაში შესაძლო პოლიტიკურ ჩარევაზე რეაგირებას ეხება. ელჩების ერთობლივი განცხადება ქართული ოცნებისთვის იმის დასტურია, რომ ოპოზიცია საზოგადოებას ისევ ატყუებს. მართველი გუნდის ვარაუდით, ეს არჩევნებში ოპონენტების მოსალოდნელ მარცხს უკავშირდება. ჩვენ დავსვით კითხვა იმასთან დაკავშირებით, შევთანხმდით თუ არა იმის თაობაზე, რომ მართლ პარტიას უნდა განეხორციელებინა პოლიტიკური ჩარევა მართლმსაჯულებაში. ამაზე მივიღეთ ძალიან მარტივი პასუხი. პასუხის არის მდგომარეობის შემდეგში, რომ მეორე შეთანხმების მიზანი მართლმსაჯულებაში პოლიტიკური ჩარევა კი არ ყოფილა, არამედ ეს ყოფილა მართლმსაჯულებაში პოლიტიკური ჩარევის პრევენცია. ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის მორიგი პოლიტიკური დაპირისპირება კი საფრთხის ქვეშ აყენებს მთავარს, ახალ საარჩევნო მოდელს.
და ბინარიანის მსჯავრდებულები, რომლებსაც ოპოზიცია პოლიტპატიმრებად წარმოაჩენს, საზოგადოებისათვის კარგად ნაცნობი გვარები და ბრალდებები. უგულავა, ოქროაშვილი და გიორგი რურუა, გაფლანგული მილიონები, იარაღის უკანონოდ შეძენა, შენახვა, ტარება და ჯგუფური ძალადობა. ეს არის ის საქმეები, რის გამოც ეს ადამიანები პატიმრობაში იმყოფებიან. გიგი უგულავა, გიორგი რურუა და ირაკლი ოქროაშვილი. სამივე ბრალდებულისთვის სასჯელ აღსრულების დაწესებულება რამდენიმე თვეა. ახალი იძულებითი საცხოვრებელია, მაგრამ მათი თანამებრძოლები ასევე რამდენიმე თვეა. სამივე ბრალდებულის ძველ მისამართზე დაბრუნებას ითხოვენ. აი ესე ესკორტით მივდივარ ციხეში. პატიმრის სტატუსი გიგი უგულავა მესამედ 48 მილიონი ლარის გაფლანგვის საქმეზე გამამტყუნებელი განაჩენის გამო დაიბრუნა. სამარტოო საკანში უგულავა 3 წელს 2 თვეს და 8 დღეს გაატარებს. მილიონების გაფლანგვის საქმეზე სახელმწიფო ბრალდება ჯერ კიდევ 7 წლის წინ ამტკიცებდა, რომ თბილისის ყოფილმა მერმა სხვა მაღალჩინოსნებთან ერთად დანაშაულებრივი სქემა ხელისუფლების შენარჩუნების მიზნით შეიმუშავა. საგამოძიებო უწყების ვერსიით უგულავას დავალებით ბანკში დაამზადეს პლასტიკური ბარათები, რომლებზეც ნაციონალური მოძრაობის აქტივს თანხა უკანონოდ ერიცხებოდა. კონკრეტულ მტკიცებულებაზე მითითება, თუ რაში გამოიხატა გიგი უგულავას მხრიდან გაფლანგვა არ არის. არის მხოლოდ და მხოლოდ დაშვებები და მსჯელობა და არა კონკრეტული არგუმენტი და არა კონკრეტული მტკიცებულება. აღსანიშნავი არის წერილობითი მტკიცებულებები, რაც პირდაპირ მიუთითებდა მის მიერ დანაშაულის ჩადენაზე, ეს გახლავთ უტყუარი მტკიცებულებები და კიდევ ერთი ხაზგასაცმელი არის ის, რომ გიორგი უგულავასთან ერთად ბრალდებული პირები იყვნენ სხვა პირებიც, რომლებიც იძლევიან მის მამხილებელ ჩვენებებს. გასული წლის 20-21 ივნისის აქციას კი გიორგი რურუას საქმე უკავშირდება. მთავარი არხის ერთ-ერთ დამფუძნებელს გამოძიება იარაღის უკანონო შეძენა, შენახვა, ტარების გარდა სასამართლოს გადაწყვეტილების შეუსრულებლობასაც ედავება. გვაქვს ორი ექსპერტიზის დასკვნა, ერთი ექსპერტიზის დასკვნა გამორიცხავს გიორგი რურუას ტანსაცმელზე იარაღის შეხებას მაშინ, როდესაც გამოძიების ვერსიით სწორედ ტანსაცმელში ქონდა გიორგის ცეცხლსასროლი იარაღი და მეორე ექსპერტიზის დასკვნის თანახმად ცეცხლსასროლი იარაღზე არ არის გიორგი რურუას თითის ანაბეჭდები. შესაბამისად ეს ორი ექსპერტიზა გამორიცხავს გიორგი რურუას მიერ ცეცხლსასროლი იარაღის ტარებას. მოცემული სისხლის სამართლის საქმეში წარმოდგენილია მოწმე პოლიციელთა ჩვენებები, რომლებმაც უშუალოდ ჩაატარეს გიორგი რურუას პირადი ჭხრეკა. ასევე წარმოდგენილია უშუალოდ ამოღებული პისტოლეტი, რომელიც არის PSM-ის მარკის, შესაბამისი მაყუჩით და ჩატარებული გენეტიკური ექსპერტიზის დასკვნა, რომლის თანახმადაც დადასტურდა ცეცხლსასროლი იარაღზე გიორგი რურუას დნმ პროფილის არსებობის ფაქტი. ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით გაასამართლეს ირაკლი ოქროაშვილიც. 5 წლიანი პატიმრობა მას ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობის გამო შეუფარდეს. კადრებში ჩანს, თუ როგორ მოუწოდებს იგი მოქალაქეთ აგრესიულ ნაწილს გაარღვევენ პოლიციის კორდონი. ხოლო რაც შეეხება თავად მოწმეებს, ისინი იმყოფებოდნენ მჟავდებულის სიახლოვეს და ბუნებრივია დეტალურად აღწერეს ყველა ეს მოქმედება, რაც განახორციელა ირაკლი ოქროაშვილმა. არ არსებობს მტკიცებულებები, მაგალითად რურუას და ასე ვთქვათ ოქროაშვილის საქმეზე, არ არსებობს რეალურად მოწმეები, რომლებიც ერთი და იგივე ჩვენებით და ერთი და იგივე დაკოპირებული ჩვენებით არიან. თუ არ არსებობს ობიექტური მართლმსაჯულება და კანონის ობიექტურად აღსრულება ადამიანების მიმართ, განსაკუთრებით იმ ადამიანების, ვინც არიან პოლიტიკური ოპოზიცია ამ ქვეყანაში, ბიძინა ივანიშვილის, მაშინ მართლმსაჯულება არის პოლიტიკური და ეს არის სწორედ პოლიტიკური რევანშიზმი. უგულავას, ოქროაშვილის და რურუას საქმეები განსაკუთრებით აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც ოპოზიცია და ხელისუფლება საარჩევნო საკითხზე მოლაპარაკების მაგიდასთან დასხდნენ. ინფორმაცია, რომელსაც მიხეილ სააკაშვილი ავრცელებს, არ დასტურდება გაქცეული პრეზიდენტი ნაციონალური მოძრაობის მთავრობის კიდევ ერთი ძებნილი და მსჯავრდებული წარმომადგენლის უკრაინაში შესაძლო დაწინაურების შესახებ საუბრობს. საქართველოს ელჩი ზურაბ ადეიშვილისთვის რაიმე პოსტის შეთავაზებას არ ადასტურებს. ნატა მახულაძეა პირდაპირ ეთერში. უკრაინას ახალი გენერალური პროკურორი ჰყავს, რომელიც საკუთარ გუნდს ახლაკრავს, თუმცა ადეიშვილის გვარი ამ ეტაპზე მის სიაში არ იძებნება. ოფიციალურად მსჯავრდებულ ზურაბ ადეიშვილს ქართველი დიპლომატის მტკიცებით არანაირი მრჩევლის სტატუსი არ აქვს და არც შეთავაზება მიუღია. თბილისსა და კიევს შორის კი პოლიტიკური პინგ-პონგი გრძელდება. მმართველობის გუნდის წევრებმა ზელენსკის მისი განცხადების საპასუხოდ დღეს დელიკატურად კიდევ აუხსნეს, რომ უკრაინასთან პოლიტიკური ლოკდაუნი არ სურთ და კიევმა ტონი უნდა შეარბილოს.
საქართველოს ელჩი უკრაინაში მიხეილ სააკაშვილს დეზინფორმაციის გავრცელებაში ადანაშაულებს. თეიმურა შარაშენიძის განმარტებით ინფორმაცია, რომ ზურაბ ადეიშვილი უკრაინაში გენერალური პროკურორის მრჩევლად მუშაობს, სიმართლეს არ შეესაბამება. დიპლომატი, რომელიც კონსულტაციისთვის გამოიწვიეს და ამჟამად საკარანტინო ზონაში იმყოფება, ამბობს, რომ მსგავსი შეთავაზება ოფიციალურ დონეზე არ გაკეთებულა. მისი ინფორმაციით ყოფილი გენერალური პროკურორი ზურაბ ადეიშვილი უკრაინაში საკადრო სატესტო კომისიის ხელმძღვანელის პოსტზე 3 კვირის განმავლობაში მუშაობდა. შემდეგ ეს სამსახური გაუქმდა. ახლა კი ახალი გენპროკურორი თავის ახალ გუნდს გრავს. სიაში კი ადეიშვილის გვარი ამ ეტაპზე არ იძებნება. კომისიამ მუშაობა 3 კვირის განმავლობაში და შემდეგ გაუქმდა. ახლა არის მოვიდა ახალი გენერალური პროკურორი და დაიწყო კადრების ცვლა. შეთავაზებენ თუ არა მას რაიმე ახალს ვერ გეტყვით. ამ ეტაპზე მისთვის ჯერჯერობით რაიმე შეთავაზება არ არის. ელჩი რომ დაბრუნდება თბილისიდან კიევში ცოტა ხნით მოუწევს каранტინში ჯდომა, მაგრამ პოლიტიკურ каранტინში ჯდომა გაურთულდება ყველა შეხვედრა. არავინ აღარ მიიღებს. ყოფილმა დიპლომატმა შარაშენიძეს დიპლომატიური ეთიკა დაუწუნა, თუმცა აქვს თუ არა ზურაბ ადეიშვილს მრჩევლის სტატუსი, დღეს ვერც პარტიაში დაადასტურეს. ვიცი რომ კონსულტაციებს უწევდა უკრაინის ხელისუფლების რამდენიმე უწყებას, მაგრამ კონკრეტულად სად ინიშნება, ამას ნამდვილად ვერ გეტყვით. რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილს, ერთადერთი პირობა, რომელიც მიხეილ სააკაშვილს სჭირდება წარმატებისთვის, არის მხოლოდ და მხოლოდ პრეზიდენტ ზელენსკის პოლიტიკური მხარდაჭერა. ზელენსკის მხარდაჭერა სააკაშვილს ამ ეტაპზე აქვს. უკრაინის პრეზიდენტი საბაჟო და საპენსიო რეფორმების შედეგს რამდენიმე თვეში ელოდება. მიხეილ სააკაშვილმა საქართველოს პრეზიდენტობის დროს ნამდვილად შექმნა თანამედროვე საბაჟო სამსახური და დაამარცხა კორუფცია. მეორეს მხრივ მას ძლიერი კავშირები აქვს ინვესტორებთან. ჩვენ განვიხილეთ საპენსიო რეფორმა და უკვე დროა ის უკრაინაში განვახორციელოთ. პოლიტიკური პინგ-პონგის დელიკატური სტილი დღესაც მმართველმა გუნდმა დაარღვია, თუმცა ოფიციალური თბილისი უკმაყოფილებას ვერ მალავს და კიევს ტონის შერბილებას ურჩევს. სადაც ორმხრივი ურთიერთობების გარდა არსებობს მრავალმხრივი ურთიერთობები პოლიტიკურ, სამხედრო და ეკონომიკურ საკითხებზე, ხიდების დაწვა და სწრაფად წერტილების დასმა, რასაკვირველია, კონტრპროდუქტიული იქნება. პრემიერ-მინისტრმა ძალიან მკაფიოდ განაცხადა ამასთან დაკავშირებით და ვფიქრობ, ჩვენ კონსულტაციები ელჩთან, რომელიც არ იქნება მხოლოდ ელჩის მონაწილეობით, რასაკვირველია შემდგარი, უნდა დავსახოთ ის მიმართულება, რომელიც ამ ჩრდილს მოაცილებს ორმხრივ ურთიერთობას. ეს არის მთავარი, ეს არის პროცესი და აქ საბოლოო გადაწყვეტილებები და ვერდიქტების გამოტანა რასაკვირველია არ არის საჭირო, მაგრამ არსებობს ორმხრივ ურთიერთობაში დადგენილი წესები, რომელსაც აშკარად არღვევს უკრაინული მხარე. ოფიციალური თბილისი ზელენსკის კაბინეტს ყოფილი მაღალჩინოსნების ბექგრაუნდების უკეთ გაცნობას ურჩევს. თუ უკრაინის პრეზიდენტს მსჯავრდებულების საქმეების გადახედვა არ სურს, მას პირადი არქივიც გამოადგება. Одесская грузинская киностудия представляет мошенника, популиста и потрясающего коррупционера Михаила Саакашвили. ამ შემთხვევაში ეს ჟურნალი იყო, კინო აღარ იქნება. ჰესის მშენებლობა რაჭაში და დეზინფორმაცია კომპანია მედიით გავრცელებული ცრუ ინფორმაციის პასუხად განმარტავს, რომ მშენებლობის ნებართვა ჯერ არ გაცემულა, შესაბამისად ციცრუეა თითქოს ეს დასტური კომპანიამ პანდემიის დროს მიიღო. ასევე არასწორია ცნობა იმის შესახებ, რომ პროექტი საჯაროდ არ განხილულა. კომპანიის განმარტებით გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტაცია სამინისტროს პირველად 2017 წლის დეკემბერში წარედგინა. ოფიციალური საჯარო განხილვა კი 2018 წლის 19 თებერვალს ჩატარდა, რასაც 200-ზე მეტი ადგილობრივი მოსახლე ასევე მედიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. 2 წელზე მეტი ხნის განმავლობაში აქტიურად მიმდინარეობდა კომუნიკაცია პროექტში ჩართულ ყველა მხარესთან და მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურებთანაც. კიდევ ერთი ციცრუე ის გახლავთ, რომ პროექტი რეგიონის მაღალ სეისმურობას არ ითვალისწინებს, როგორც კომპანია აღნიშნავს, ეს ფაქტორი გათვალისწინებულია და იმასაც ამბობს, რომ მაღალი სეისმურობის ზონაში მრავალი მნიშვნელოვანი ჰესია აგებული, მაგალითად შაური და ლაჯანური, თავიანთი წყალსაცავებით და არც ერთი არ დანგრეულა, თუნდაც 1991 წელს ძლავრი მიწისძვრის დროს. და კიდევ ერთი საკითხი ტყუილია ის, რომ პროექტის გამო ონის დაცული ტერიტორიების საზღვრების კორექტირება მოხდა, როგორც კომპანია განმარტავს, ონის ჰესების კასკადის პროექტის გავლენის ზონაში არასდროს ყოფილა დაცული ტერიტორიები. უახლოესი დაცული ტერიტორია პროექტიდან დაშორებულია რამდენიმე კილომეტრით.
და პროექტი რაჭაში 2 ჰესის მშენებლობას გულისხმობს. შედეგად წლიურად საქართველოსთვის საჭირო ელექტროენერგიის 6%-ზე მეტის გამომუშავება მოხერხდება. ეს ინფორმაცია, რომელიც შესაძლოა ვიწრო პოლიტიკური ჯგუფის ინტერესს ემსახურება, ასე აფასებენ მმართველ გუნდში პროექტის შესახებ მცდარი ინფორმაციის გავრცელებას. ეს მდინარე რიონზე ონის ჰესების კასკადის პროექტია, რომელზეც სახელმწიფოს ჯერჯერობით ნებართვა არ გაუწია და შესაბამისად ამ ეტაპზე მშენებლობა დაწყებული არ არის. პროექტის შესაძლო შედეგებზე ტელეკომპანია მთავარი არხის ეთერით გავრცელებული ინფორმაციას კი დღეს თავად კომპანია ონის ჰესების კასკადი გამოეხმაურა და სიუჟეტში გაჟღერებული ინფორმაციას ჰესების დამანგრეველი ეფექტის შესახებ სრული სიცრუე უწოდა. განცხადებაში ვკითხულობთ, რომ პროექტი ძირფესვიანადაა შესწავლილი და ის ეკოლოგიას, კლიმატს ან ადგილობრივ მოსახლეობას პრობლემებს არ შეუქმნის. მთავარი არხის სიუჟეტში გავრცელდა არასწორი ინფორმაცია, სიცრუეა, რომ პანდემიის დროს გაიცა მშენებლობის ნებართვა. პროექტზე მშენებლობის ნებართვა ჯერ გაცემული არ არის. სიცრუეა ის, რომ თითქოს იჩეხება 25 ჰექტარი ტყე და ნადგურდება ადგილობრივი ეკოსისტემა. პროექტის ფარგლებში იჭრება მხოლოდ 1,64 კუბური მეტრი მერქნული რესურსი. სიცრუეა, რომ თითქოს გვირაბები გადის სოფლების თავზე და ხდება მთების აფეთქება. პროექტი გარემოზე კუთხით მის ზეგავლენი არის მინიმუმ და შემცირებული. არანაირი აფეთქება არ ხდება. პროექტი გულისხმობს, რომ გვირაბი გავა გვირაბ გამოყვანი მანქანით, რომელიც პრაქტიკა საქართველოში არსებობს, რომელიც გამორიცხავს ყველანაირ აფეთქებას და ვიბრაციას არ გააჩნია ამ მანქანას. ასევე ეს არის ტყუილი. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ადასტურებენ, რომ პროექტის ნებართვა ჯერ გაცემული არ არის და განმარტავენ, რომ ჰესების კასკადის მშენებლობა ეკოლოგიაზე გავლენას არ მოახდენს. სამთავრობო გუნდის წევრები კი მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას უპასუხისმგებლოსა და ტყუილს უწოდებენ. მათი შეფასებით ამ პროექტის განხორციელება ენერგეტიკაში წინ გადადგმული ნაბიჯია და დისკრედიტაციის მცდელობას გარკვეულ პოლიტიკურ ინტერესებს უკავშირებენ. შესწავლილი იყო ყველა ის ასპექტი, რომელზეც იყო საუბარი, რომ არ იყო შესწავლილი კომპეტენტური ექსპერტების მიერ. მოსახლეობის შეცდომას შეყვანა ასეთი მანიპულირებით უბრალოდ უპასუხისმგებლობაა, მაგრამ ცოტა უფრო მეტიც არის, უბრალოდ არამორალურიც არის. დღეს დაჭირდა ახლა ზოგიერთ მავანს ამის გახსენება და გამოყენება თავის ვიწრო პოლიტიკურ ინტერესებში. საკუთარი წარმოების ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის საკუთარი ენერგეტიკა. სწორედ ესეთი მსხვილი ენერგეტიკული პროექტები, რომელიც ამყარებს ჩვენი ქვეყნის ენერგეტიკულ დამოუკიდებლობას. ყველა პარამეტრი, რომელსაც უნდა შეფასდეს ჰესის მშენებლობა, არის მხოლოდ დადებითი, absoliutურად არასწორია. შეფასება, რომელიც გაკეთდა ერთ-ერთ ტელევიზიაში, არც ნებართვა გაცემულა ამ COVID ვირუსის პირობებში და არც რაიმე ზემოქმედება ნეგატიური ამ პროექტს არ შეუძლია მოუტანოს ქვეყანას. პროექტის განხორციელება, რომ ეკოლოგიას საფრთხეს არ შეუქმნის, ამას ადასტურებენ სფეროს ექსპერტებიც, რომლებიც აღნიშნავენ, რომ 8 მეტრიან კაშხალში დაგროვებული წყალი გარემოზე გავლენას ვერ იქონიებს. სპეციალისტების თქმით, შესწავლილია ყველა მეწყრული უბანი და ჩატარებულია ეკოლოგიური კვლევები, რომლებიც უსაფრთხოების გარანტიას იძლევა. გასაცავი აღარ კეთდება. არის კაშხალი, რომელიც სიმაღლე არის დაახლოებით 8 მხოლოდ და წყალმიმღების მოცულობა არის დაახლოებით 36,000 კუბი. ეს გასაცავის პატარა გუბეზია ლაბ. ონის ჰესების კასკადის პროექტზე ოფიციალური საჯარო განხილვა 2018 წლის 19 თებერვალს გაიმართა, რომელსაც 200-მდე ადამიანი ესწრებოდა. ამას ადგილობრივებიც ადასტურებენ და ამბობენ, რომ თუკი მშენებლობა ყველა წესის დაცვით ჩატარდება და ეკოლოგიას, ფლორასა და ფაუნას ზიანი არ მიადგება, ამ შემთხვევაში ჰესების საწინააღმდეგო არაფერი აქვთ. რაჭველების სამუშაო ადგილების შექმნის პერსპექტივაზეც საუბრობენ. განხილვები იყო და მე იმას ვფიქრობ, რომ ჩვენი რაიონისთვის მე მგონი ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ესე დაიცალა რაჭა და რაჭის აღორძინებისთვის, სამუშაო ადგილების შექმნისთვის. 80% დაუსაქმელებელი ვართ რაიონში რა და დასაქმება გვჭირდება და თუ იქნება პირველ რიგში ის რომ უსაფრთხო იქნება რაიონისთვის და ჩვენს ბუნებას არაფერი საფრთხე არ ემუქრება, რატომაც არა გაკეთდეს, რამე აშენდეს, ხალხმა მუშაობა დაიწყოს. პროექტი 2 ჰესს მოიცავს და ის წლიურად საქართველოს ელექტროენერგიის მოხმარების 6%-ზე მეტს გამოიმუშავებს. პროექტის ჯამური ინვესტიციის მოცულობა კი 330 მილიონი დოლარია. ახლა გავარკვიოთ რა იქნება დღეს გადაცემა არენაში. მთავარი თემა რუსუდან შელია გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. დღეს სამ მნიშვნელოვან თემას შევეხებით 2020 წლის არჩევნების ახლებური საარჩევნო სისტემის ჩატარებას. კარგად გვახსოვს რა ძალისხმევა დასჭირდა დიპლომატებს იმისთვის, რომ ოპოზიცია ქუჩის ბარიკადებისა და დაბოქლომების პოლიტიკიდან კონსტრუქციული მოლაპარაკების რეჟიმში როგორმე გადაიყვანეთ. მაშინ შეთანხმება გაფორმდა, თუმცა ოპოზიციის ძალისხმევით ის ისევ საფრთხის ქვეშ დგას. შევეხებით მთავრობის მიერ წარმოდგენილ
მსხლის მეურნეობის ანტიკრიზისულ გეგმას გადაცემის დასკვნით ნაწილში კი არენაზე შემოგვიერთდება ჭიათურისა და საჩხერის ეპარქიის მიტროპოლიტი დანიელი, ასე რომ მრავალფეროვანი და ძალიან მნიშვნელოვანი ეთერი გელოდებათ წინ ზუსტად 23 საათზე შევხვდებით ერთმანეთს. წარმატებები არენას, ჩვენ კი შევხვდებით რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში. დარჩი იმედზე. რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას საათზე. დღეს კორონავირუსის რამდენიმე ახალი შემთხვევა გამოვლინდა, თუმცა უფრო მეტია გამოჯანმრთელებული პაციენტების რაოდენობა 32. ამ დროისათვის მკურნალობას დაახლოებით 290 ადამიანი განაგრძობს. COVID-19 საქართველოში 11 მსხვერპლი ხავს, რაც შეეხება მსოფლიოს მონაცემებს. ინფიცირების 4-ნიშნა რიცხვები მსოფლიოს სტატისტიკის პირველ ათეულში ბოლო დღე-ღამის განმავლობაში ამერიკის შეერთებულ შტატებში, ესპანეთსა და ირანში დაფიქსირდა. მართალია ასეთი მასშტაბის ინფიცირებაზე არ არის საუბარი მეზობელ აზერბაიჯანში, თუმცა შემაშფოთებელია გასულ დღე-ღამეში რეგისტრირებული 70 შემთხვევა. აზერბაიჯანში სულ დადასტურებულია 2589 ფაქტი, გარდაცვლილია 32 პაციენტი. ბოლო ტენდენციის გათვალისწინებით კიდევ უფრო ოპტიმისტურია ჩინეთის მაგალითი, სადაც ბოლო 24 საათში ავადობის მხოლოდ ერთი ახალი შემთხვევა გამოვლინდა. მსოფლიოს მასშტაბით ინფიცირებულთა რაოდენობა უკვე 4.280.000 აღემატება, გარდაცვლილია 290.000-მდე პაციენტი. დაკლავ საქართველოს დღევანდელი დადასტურებული შემთხვევების შესახებ ქეთევან გრიგორაშვილმა გაარკვია დეტალები და ისახლა პირდაპირ ეთერშია. ქეთი, მოდი დავიწყოთ ახალი ამბით, როგორც ცნობილია, პენიტენციურმა სამსახურმა გაავრცელა ცნობა კიდევ ერთი ინფიცირებულის შესახებ, რა ვიცით ამით თაობაზე. Ლევან, სპეციალური პენიტენციური სამსახურის განცხადების მიხედვით COVID-19 დაუდასტურდა ბრალდებულს, რომელიც 24 აპრილს სარფში დააკავეს სამართალდამცველებმა. ის ერთ-ერთი სამოქალაქო კლინიკის კარანტინში იმყოფება და მისი მდგომარეობა სტაბილურია. ჯანდაცვის შესაბამის სტრუქტურებთან თანამშრომლობით კი იგეგმება ინფიცირებული ბრალდებულის გადაყვანა ეგრეთ წოდებულ COVID-ის სამკურნალო კლინიკებში. აღსანიშნავია ისიც, რომ მას შეხება არ ქონია ამავე საკარანტინო ზონის ბუქსირებულ პალატებში განთავსებულ სხვა ახალ დაკავებულ ბრალდებულებთან. რაც შეეხება იმ ახალ ინფიცირებულს, რომელიც დილით აღირიცხა სტოპ-კოუჩიზე, ის 60 წლამდე ქალია, ექთანი, თეთრი წყაროს კლასტერიდან. ის საკარანტინო ზონიდან გადმოიყვანეს ბოჭორიშვილის კლინიკაში და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობაც დამაკმაყოფილებელია. აღსანიშნავია, რომ ბოლო დღეების განმავლობაში ძალიან დაბალია ახალ ინფიცირებულთა რიცხვი და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ გადავალახეთ ვირუსის გავრცელების პირველი ფაზა, მაგრამ ეს არ გვაძლევს მოდუნების უფლებას. შეზღუდვების შემსუბუქების პირობებში ყველაფერი ახლა უკვე დამოკიდებულია ჩვენზე, რომ კვლავ განვაგრძოთ რეკომენდაციების შესრულება და მივყვეთ წესებს, რომლებსაც სპეციალისტები გვაცნობენ. ინფიცირებული, რომელსაც COVID-19 დღეს დაუდასტურდა 60 წლამდე ქალია, რომელიც თეთრი წყაროს კლასტერს მიეკუთვნება. ექთანს კორონავირუსი PCR ტესტის მესამედ ჩატარების შემდეგ დაუფიქსირდა, სანამ საკარანტინო სივრცეს დატოვებდა. ინფიცირებული მკურნალობას ბოჭორიშვილის კლინიკაში განაგრძობს. კარანტინამდე კი 60 წლამდე ქალი პნევმონიის დიაგნოზით წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის კლინიკაში მკურნალობდა. ამიტომ მედპერსონალის 30 წარმომადგენელი ახლა თვით იზოლაციაში. ორივე შემთხვევაში კვლევა იყო უარყოფითი, კვლევის შედეგი. ამის შემდეგ მოთავსდა ჩვენს კლინიკაში, შემოვიდა 1 მაისს პნევმონიის დიაგნოზით, ჩაუტარდა შესაბამისი მკურნალობა და ერთი კვირის შემდეგ გაეწერა ჩვენი კლინიკიდან და დაბრუნდა ისევ საკარანტინო ზონაში. სადაც უკვე ზონის დატოვებამდე სავარაუდოდ ერთი დღით ადრე, მე ზუსტ ინფორმაცია არ მაქვს, მას ჩაუტარდა კიდევ ერთი კვლევა და აი ამ მესამე კვლევამ აჩვენა დადებითი შედეგი კორონავირუსზე. 37 COVID ინფიცირებულს მკურნალობენ ინფექციურ საავადმყოფოში. მათგან ერთის ჯანმრთელობის მდგომარეობა კრიტიკულია, თუმცა ექიმები ვითარების სტაბილიზებას ახერხებენ. გაეწერა ჩვენთან 3 გამოჯანმრთელებული და ამ ეტაპზე არის 37 დადასტურებული. ყავს ერთი კრიტიკული პაციენტი, რომლის სტაბილიზირება უკვე მიღებულია. გარდა ამ ერთი კრიტიკული პაციენტისა 3 მძიმე პნევმონია ყავს. მათი მდგომარეობა შემოსვლიდან დღემდე სტაბილურია. 3 დღის განმავლობაში არც ერთ მოქალაქეს კორონავირუსი არ დადასტურებია რესპუბლიკურ საავადმყოფოში. ამ დროისთვის კლინიკაში 38 პაციენტი მკურნალობს, საიდანაც ერთის მდგომარეობა მძიმეა. დღეს კიდევ ერთი გაჯანმრთელებული პაციენტი დატოვებს კლინიკას და დაგვრჩება 38. ერთი პაციენტი მართლაც თვითონზე კრიტიკულ მდგომარეობაში ყავს, როგორც მოგიხსენება და ინფიცირებული, COVID ინფიცირებული. დანარჩენების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია.
მიუხედავად იმისა, რომ ბოლო დღეების განმავლობაში ახლად ინფიცირებულთა რიცხვი მინიმუმამდე დავიდა, თავს მოდუნების საშუალება არ უნდა მივცეთ. ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა დღეს კიდევ ერთხელ შეგვახსენა, რომ რეკომენდაციების შესრულება აუცილებელია. უფრო მკაცრად უნდა მოვითხოვოთ წესების დაცვა, იმ ელემენტარული წესების დაცვა, რომელსაც გვიწესებენ ჯანდაცვის თანამშრომლები, რამე თუ ამ წესების დაცვა, დისციპლინა არის ერთადერთი საშუალება, რომელიც გვაძლევს გარანტიას, რომ ჩვენ შევძლებთ ეკონომიკური საქმიანობის ამოქმედება. კიდევ ერთი სპეცრეისი საქართველოს მოქალაქეების დასახმარებლად ცოტა ხანში თბილისის საერთაშორისო აეროპორტში თვითმფრინავი დაეშვება, რომელიც დიდი ბრიტანეთიდან საქართველოს 113 მოქალაქეს ჩამოიყვანს. უკვე მეორე თვეა, რაც საქართველოს მთავრობა გლობალური გამოწვევის პირობებში მოქალაქეებს მსოფლიოს მასშტაბით ეხმარება. ქვეყანაში 10,000-ზე მეტი ადამიანის დაბრუნება გახდა შესაძლებელი. ბოლო სპეცრეისი კი 22 მაისს რომიდან შესრულდება. მაკა აბულაძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში. მაკა, როდის ველით თვითმფრინავს ლონდონიდან? ხადია, დაახლოებით 1 საათში დაეშვება ლონდონი თბილისის რეისი. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ამჯერად სამშობლოში 113 საქართველოს მოქალაქე დაბრუნდება. შეიძლება ითქვას, რომ დღეს ეს პროცესი ერთგვარად ქრონიკასთან საუბარში შეაჯამა საგარეო საქმეთა მინისტრმა დავით ზალკანიანმა, რომელმაც განმარტა, რომ საქართველოს ხელისუფლების ძალისხმევით საქართველოს ავიახაზებთან ერთად სამშობლოში ამ დროისთვის 10,000-მდე მოქალაქე დაბრუნდა, 20,000-ზე მეტ მოქალაქეს კი სხვადასხვა ქვეყნებში ადგილზე გაეწია დახმარება. 22 მაისს სრულდება სპეციალური რეისების განხორციელება, მანამდე კი სამშობლოში დაბრუნების მსურველებს 3 ქალაქიდან ათენი, ლარნაკა და რომიდან ელოდებიან. ეს კადრები ლონდონის გეტვიკის აეროპორტში რამდენიმე საათის წინ არის გადაღებული, სადაც საქართველოს 113 მოქალაქე სამშობლოში დასაბრუნებლად ემზადება. რიგით მეორე რეისი ლონდონი თბილისის მიმართულებით საქართველოს საერთაშორისო აეროპორტში საღამოს 10 საათზე დაეშვება. მიშა კეჭაღმაძე ერთ-ერთია იმ მგზავრებს შორის, ვინც ახლა სწორედ ამ რეისით სამშობლოში ბრუნდება. მე და სხვა საქართველოს წინდებით ვიყავით სპეციალურ ბაზაში საერთაშორისო მემზადებულში და შემდგომ ქალბატონი ელჩი პირადად დაგვიკავშირდა, მისი თანამშრომლები დაგვიკავშირდნენ, გვითხეს ამ რეისის შესახებ. შემდგომ კი ონლაინ ვიყიდეთ ბილეთები და ესეთ ორგანიზებულად მოვედით აქ და ეხლა უკვე ჩასწრომას ვაუბრდებით. ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებთან აქტიური კომუნიკაცია აქვს საქართველოს ელჩს დიდ ბრიტანეთში სოფო კაცარავას. მისი განმარტებით პანდემიის დაწყებიდან დღემდე საელჩო მჭიდროდ თანამშრომლობს ყველა ადამიანთან, რომელსაც ან საქართველოში დაბრუნება უნდა, ან ადგილზე დახმარება სჭირდება. პანდემიის დაწყებიდან ეს უკვე მეორე რეისი არის, ამჯერად საქართველოს 120-მდე მოქალაქეს აქვს დასტურებული საქართველოში დაბრუნება. აქედან არიან სტუდენტები, მცირეწლოვანი ბავშვები და ასევე ტრანზიტული მგზავრებიც. ზოგადად საელჩოს პანდემიის დაწყებიდან მქონდა ყოველდღიური ძალიან აქტიური კომუნიკაცია საქართველოს ათასობით მოქალაქესთან. დღეს მონაცემებით უცხოეთიდან საქართველოში 10,000-ზე მეტი მოქალაქე დაბრუნდა. ადგილზე კი 20,000-ზე მეტ ადამიანს საელჩოებმა და საკონსულოებმა სხვადასხვა სახის დახმარება გაუწიეს. პროცესი დღეს ქრონიკასთან საგარეო საქმეთა მინისტრმა შეაჯამა და თქვა, რომ ემიგრანტთა დაბრუნება სამშობლოში განსაზღვრული გეგმით კვლავ გრძელდება. არ იყო იოლი მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან, როდესაც განსაკუთრებით მძვინვარებდა პანდემია და ჩვენი საკონსულოს თანამშრომლები ურთულეს მდგომარეობაში აღმოჩნდნენ და საკუთარი საშუალებებით, მათ შორის ავტომობილებით, სხვადასხვა საშუალებებით გამოყვავდა მოქალაქეები ეგრეთ წოდებული წითელი ზონებიდან. სტატისტიკა მნიშვნელოვნად არის დაცემული, თუნდაც დღევანდელი რეისი რომ ავიღოთ ლონდონის რეისი, მთლიანად არ ივსება თვითმფრინავი. რაც შეეხება უშუალოდ აქტივობებს, რომლებიც სხვადასხვა ქვეყანაში მოქალაქეების საჭიროებების მიხედვით გატარდა. ამაზე ვრცლად ისაუბრა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ხათუნა თოთლაძემ. ყველა რესურსი იყო გამოყენებული იმისთვის, რომ ნებისმიერი საჭიროება, რაც ჰქონდათ ადგილზე მოქალაქეებს, პასუხგაუცემელი არ დარჩენილიყო. საჭიროებებში იგულისხმება როგორც მათთვის თავშესაფრის მიცემა, ასევე საკვებით, პირველადი საჭიროების ნივთებით, მედიკამენტებით უზრუნველყოფა, ასევე საგარეო საქმეთა სამინისტრომ ისიც უზრუნველყო, რომ მოეწყო პროექტი მათთვის დისტანციურად სამედიცინო სერვისების, სამედიცინო მომსახურების კონსულტაციების მიწოდების, ასევე სტუდენტებისთვის, რომლებიც იქ დარჩნენ სამწუხაროდ არსებული გარემოებების გათვალისწინებით, სტიპენდიების და დაფინანსებების გარეშე, ასევე მათთვის შესაბამისი დახმარების გაწევა.
საქართველოს ავიახაზების ანგარიშზე 29 სპეციალური რეისი და 3500-მდე ჩამოყვანილი მოქალაქეა. რომან ბოკერიას თქმით, კრიზისულ მომენტში მიღწეული წარმატებული შედეგი მთავრობასთან და შესაბამის უწყებებთან კოორდინირებული მუშაობის დამსახურებაა. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მთავრობას, ეკონომიკის მინისტრს, საგარეო საქმეთა მინისტრს, ტურიზმის ეროვნული სააგენტოს დირექტორს, ერთობლივი, ძალიან წარმატებული, გუნდური მუშაობისათვის, სადაც ეროვნულმა ავიახაზებმა, Georgian Airways-მა ღირსეულად შეასრულა და დღესაც ვასრულებთ სპეცრეისებს ჩვენი მოქალაქეების, თანამემამულეების საქართველოში დასაბრუნებლად. საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით მთავრობის და საქართველოს ავიახაზების მიერ დანიშნული სპეცრეისები 22 მაისს დასრულდება. მანამდე ქვეყანაში კიდევ 3 ქალაქიდან, ათენიდან, ლარნაკადან და რომიდან ჩამოვლენ საქართველოს მოქალაქეები. 11 მაისს ევროკავშირის საგარეო საქმეთა საბჭომ აღმოსავლეთ პარტნიორობასთან დაკავშირებით დასკვნითი დოკუმენტი მიიღო ის მეზობლებთან საომალო თანამშრომლობის მიმართულებებს ასახავს. დოკუმენტი მოიცავს საქართველოს როგორც აღმოსავლეთ პარტნიორობის ერთ-ერთი წევრი ქვეყნისათვის მნიშვნელოვან საკითხებსაც, მათ შორის საქართველოს ევროპულ მისწრაფებებსა და ევროკავშირის მხრიდან პარტნიორობის წევრი ქვეყნების ტერიტორიული მთლიანობის და დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტის მხარდაჭერას. ასევე საბჭომ მიესალმება იმ პროგრესს, რომელსაც საქართველომ ასოცირების შესახებ შეთანხმების ფარგლებში მიაღწია. ევროკავშირის საგარეო საქმეთა საბჭომ მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი. უნდა აღინიშნოს, რომ სწორედ ეს დოკუმენტი დაედება საფუძვლად აღმოსავლეთ პარტნიორობის მომავალ სამიტს და ჩვენ ძალიან ინტენსიურად ვიმუშაობთ პარტნიორებთან. დოკუმენტში საუბარია კონფლიქტებზე და საუბარია კიდევ ერთხელ არის დადასტურებული ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობისადმი მხარდაჭერა და ევროკავშირის ჩართულობა კონფლიქტების მოგვარების კუთხით არის გამოყოფილი როგორც პრიორიტეტი. ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი იყო მიღებული ევროკავშირის საგარეო საბჭოს მიერ, რომელიც შემდგომში უკვე საფუძვლად დაედება აღმოსავლეთ პარტნიორობის შემდგომი სამიტის დეკლარაციას, სადაც აღნიშნული არის, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის პოლიტიკა არის ძალიან სტრატეგიული ევროკავშირისთვის და გააგრძელებს მის მხარდაჭერას და ახალ ეტაპზე ურთიერთობების ახალ ეტაპზე გადაყვანას. საქართველოსთან მიმართებით აღნიშნული არის, რომ ხარს უჭერს ევროკავშირი ტერიტორიულ მთლიანობას და ქვეყნის სუვერენიტეტს. დღეს წმინდა მოციქულის ანდრია პირველწოდებულის ხსენების და ღვთისმშობლისადმი საქართველოს წიღვთომილობის დღე აღინიშნება. სწორედ ამ დღეს იკურთხა მახათას მთაზე ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარიც. საღვთო ლიტურგია სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა სწორედ მახათას მთაზე ჩაატარა. დღეიდან მთელი კვირის განმავლობაში პატრიარქის კურთხევით ღვთისმშობლისადმი წიღვთომილობის კვირეული აღინიშნება. უფალი ხედავს, რომ საქართველოს ასეთია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის გზავნილი ქადაგება ანდრია პირველწოდებულის დღისადმი მიძღვნილი ლიტურგიის შემდეგ. დღეს უმაღლესი სასულიერო პირები დღესასწაულმა მახათას მთის ივერიის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში გააერთიანა. მრევლი პატრიარქს დილიდან ელოდა. წირვის დასრულების შემდეგ ილია მეორის მიმართვა იმედის დღეს მრევლისათვის იმედიანი იყო. ეს გაფრთხილება იქნება სულიერი უფალი ხედავს, რომ საქართველოს იმოქმედებს ასევე სხვაერების ცხოვრებაზე. თქვენ გახსოვთ ქებაი და დიდებაი ქართული საენისაი, რამდენითა განეკითხების მთელი მსოფლიო. ჩვენ მადლობთ უფალს მისი დიდი წყალობისათვის. ეს არის ჩვენი გადამრჩენელი, მადლობა უფალს. ყველას ულოცავს სრულიად საქართველოს, სრულიად მსოფლიოს მართლმადიდებულ სამყაროს ყველას ულოცავს. ძალიან ბედნიერი ვარ დღევანდელ დღეს და ყველას გილოცავთ სრულიად საქართველოს.
12 მაისს მახათასმთაზე პატრიარქის სტუმრობა ტრადიციად იქცა მრევლი დღეს მქადაგებელი ანდრია პირველწოდებულის შემოსვლის დღეს აღნიშნავს. მესამე წელია ამ თარიღს ორმაგი დატვირთვა აქვს ღვთისმშობლის წილხვდომილობის იმედის დღე დღესასწაულად, როგორც სასულიერო, ისე საერო ხელისუფლების გადაწყვეტილებითაა დადგენილი. უდიდგან იცოდა ქართულმა ხალხმა, რომ საქართველოს ღვთისმშობლის წილხვედრია, მაგრამ აი ეხლა აი ამ ძიმე დროში განსაკუთრებულად გაცხადდა ეს ყველაფერი და ღვთისმშობლის განსაკუთრებული პაროლობის ქვეშ არის, რაც იმის ნიშანია, რომ პირველ რიგში ეს არის პასუხისგებლობა ქართველებისთვის. ღვთისმშობლის წილხვდომილობის დღესასწაული არის დღევანდელი დღისთვის გამორჩეული, რადგანაც ამას არა მარტო ეკლესია აღნიშნავს, არამედ ეს სახელმწიფომაც ესე ვთქვათ აქცია ეროვნულ დღესასწაულად და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ საუკუნეთა მანძილზე ეკლესია და სახელმწიფო იყვნენ ერთნი, ერთსულოვანი ყოველთვის. ისტორიკოსები დღესასწაულის სახელმწიფოებრივ მნიშვნელობას განმარტავენ. ქართლის ცხოვრების ჩანართში არის მოთხრობილი მოციქულებს შორის წილისყრის შედეგად საქართველოს ღვთისმშობლისადმი კუთვნილებაზე და შემდეგ ღვთისმშობლის მიერ ანდრია პირველწოდებულის საქართველოში გამოგზავრების შესახებ. 2019 წლის 8 მაისს კი უკვე სახელმწიფომ დაადგინა ეს დღესასწაული როგორც სახელმწიფო დღესასწაული. მახათასმთაზე აშენებულ ტაძარში დღეს ღვთისმშობლის 3 ხატი გამოიფინა აწყურის, ივერიისა და ღვთისმშობლის წილხვდომილობის, რომელიც სპეციალურად ამ დღისთვის შეიქმნა. სოციალური დისტანციის დაცვა ამ დღესასწაულზეც უცვლელი რეკომენდაცია იყო. და კვლავ COVID-19 ინფიცირებისა და გარდაცვალების მაჩვენებლებით მსოფლიოში შეერთებული შტატები ისევ პირველ ადგილზეა. შტატების ნახევარზე მეტმა უკვე დაიწყო უსაფრთხოების ზომების შემსუბუქება, თუმცა ზოგიერთ შტატში სახლში დარჩენის ბრძანება ისევ ძალაშია. პარალელურად ცნობილი ხდება ხელოვნური ანტისხეულებით მკურნალობის მეთოდის შესახებ, რომელზეც ერთ-ერთი ამერიკული კომპანია მუშაობს. დემნა დევდარიანი ვაშინგტონიდან. განახლებული მონაცემებით შეერთებული შტატების ტერიტორიაზე COVID-19 ინფიცირებულია 1,500,000-ზე მეტი ადამიანი. დადასტურებულია გარდაცვალების 91,000-ზე მეტი და გამოჯანმრთელების 260,000-მდე შემთხვევა. შტატების უმრავლესობამ უკვე დაიწყო უსაფრთხოების ზომების შემსუბუქება. ზოგიერთმა მათგანმა კი ძალაში დატოვა და გაახანგრძლივა ასევე სახლში დარჩენის ბრძანების მოქმედების ვადა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ვირჯინიის შტატის ქალაქ ალექსანდრიაში, სადაც 10 ივნისამდე მოქმედებს სახლში დარჩენის ბრძანება, ხოლო 14 მაისს ვადა ეწურება აღმასრულებელ ბრძანებას, რომლის მიხედვითაც შეჩერებულია გარკვეული ტიპის ბიზნესის მუშაობა, ასევე იკრძალება ერთ სივრცეში 10 ადამიანზე მეტის შეკრება. მე ვფიქრობ, რომ ყველა იმას აკეთებს, რაც შეუძლიათ. ძალიან რთული მდგომარეობაა, რადგან ამ ვირუსის შესახებ ცოტა რამ არის ცნობილი. ქვეყნის გასახსნელად ყველა შტატი ან ქალაქი მზად არ არის, მაგრამ ისიც გასათვალისწინებელია, რომ შეუძლებელია ეკონომიკის დიდი ხნით გაჩერება. ეს კოლაფს გამოიწვევს და ვერ დაველოდებით, სანამ საფრთხე ნოლს გაუტოლდება. საწყის ეტაპზევე ფედერალური მთავრობის მხრიდან არ გადაიდგა მყისიერი ნაბიჯები, ასევე ვრცელდებოდა არაზუსტი ინფორმაცია და გაუმჭვირვალობის პრობლემაც იდგა გადაწყვეტილებების მიღებისას. ვთვლი, რომ ქვეყანა ნამდვილად არ არის მზად გასახსნელად, თუმცა პროცესი ნელი ნაბიჯებით უნდა დაიწყოს. მე პირადად ვენდობი როგორც ფედერალურ, ასევე ადგილობრივ დონეზე მიღებულ სამთავრობო გადაწყვეტილებებს. ზოგიერთი ტიპის კომერციული დაწესებულება უნდა გაიხსნას, რათა ადამიანთა მოთხოვნილებები, რომლებიც გაზრდილია ბოლო დროს დაკმაყოფილებული იქნას. ვირჯინიის შტატი ნელი ნაბიჯებით, მაგრამ უნდა გაიხსნას, თუმცა ადამიანებმა არ უნდა დაივიწყონ ვირუსის საფრთხის სერიოზულად აღქმა. ბიოტექნოლოგიური კომპანია რეგენერობის პრეზიდენტი ოპტიმისტურად აფასებს ხელოვნური ანტისხეულების მკურნალობის შემუშავების პროცესს. განსხვავებით ვაქცინისგან, რომელიც სხეულს აიძულებს ანტისხეულების გამომუშავებას, ახალი მეთოდის მიხედვით ხელოვნურად შექმნილი ლაბორატორიაში გენერირებული ანტისხეულები პირდაპირ შეიყვანება სისხლში და ის ქმნის დროებით იმუნიტეტს. კომპანიაში აცხადებენ, რომ მომდევნო თვიდან დაიწყებენ ახალ მეთოდზე კლინიკურ ცდებს. ვაშინგტონის უნივერსიტეტის მკვლევართა მიერ შემუშავებული მოდელირებული სცენარის მიხედვით, რომელსაც ხშირად ციტირებს ხოლმე თეთრი სახლის ადმინისტრაციის წევრები, აგვისტოში გაიზრდება სიკვდილიანობის მაჩვენებელი ქვეყანაში 127,000-მდე. რაც შეეხება წითელ ზონას ქვეყანაში, დემოკრატი გუბერნატორის ენდრიუ კუმოს განცხადებით, დიდი სიფრთხილით ეკიდება შტატში უსაფრთხოების ზომების შემსუბუქებას. მან წარადგინა გუშინ სპეციალური 4-ფაზიანი გეგმა, რომლის განხორციელებაც შტატში 15 მაისიდან დაიწყება. კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობით შეერთებული შტატების შემდეგ არის რუსეთი. COVID-19 პუტინის პრეს-მდივანს დიმიტრი პესკოვსაც დაუდგინდა. სტატისტიკის ზრდის მიუხედავად ქვეყნის 11 რეგიონში შეზღუდვები იხსნება. მუშაობას იწყებენ საწარმოებიც. თამარ გოცელიძე მოსკოვიდან. რთული
სრულიები ვითარების მიუხედავად რუსეთში უქმე დღეები დასრულებულია. რუსეთის პრეზიდენტმა არ დადეგები არ გააგრძელა, თუმცა მოსკოვსა და რუსეთის რეგიონებში საკარანტინო ზომები ისევ მოქმედებს. დღეიდან ამუშავდება ეკონომიკისთვის მნიშვნელოვანი დარგები, ენერგეტიკა, სოფლის მეურნეობა, წიაღისეულის მოპოვება და მშენებლობა. ყველაფერი სხვა კი ისევ დაკეტილია. გამოდის, რომ მოსახლეობის ნაწილი სამსახურში გადის, ნაწილი კი იძულებით ისევ სახლში რჩება. პუტინს არ შეეძლო ბელორუსიის მსგავსად მოქცეულიყო და ყურადღება არ მიექცია პანდემიისთვის. ის მსოფლიოს კრიტიკის ობიექტი გახდებოდა. ის ისე იქცევა თითქოს პანდემიას ებრძვის. რეალურად კი ლუკაშენკოს მსგავსად მოქმედებს. გვეუბნება გადით სამსახურებში, გადაარჩინეთ თქვენი ბიზნესები. ადამიანები რა თქმა უნდა ბიზნესის გადასარჩენად გავლენ და დაავადდებიან, მეტიც გარდაიცვლებიან. ეს არის კორონავირუსთან ისეთ ბრძოლაზე უარის თქმა, როგორცაც ეწევიან ცივილიზებული ქვეყნები, სადაც ადამიანის სიცოცხლე ფასობს. რუსეთში კი არც ადრე ჰქონდა და არც ახლა აქვს ფასი. რუსეთის მთავრობა ყველაზე დაზარალებულ მცირე და საშუალო ბიზნესს დაეხმარება, თუმცა ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ეს საკმარისი არ იქნება, ამიტომ მოსახლეობის ნაწილს საშოვარის საძებნელად ისევ ქუჩაში გასვლა მოუწევს. ბევრი იძულებულია ქუჩაში მაინც გამოვიდეს, რადგან გაუჭირდათ. მე აქამდე მუშაობდი და როცა სამსახური აღარ მაქვს, კურიერობა დავიწყე. სახსრები ხომ ჭირდება რომ ვიარსებო. ხო და ვრისკავ. ალბათ მოვხვდები COVID სტატისტიკაში, მაგრამ რა ვქნა. რუსეთში ისევ რთული ეპიდვითარება ყოველდღიურად მატულობს. COVID ინფიცირებულთა რაოდენობა დღეს უკვე რუსეთის მეორე საავადმყოფოს რეანიმაციაში, სადაც COVID პაციენტები მკურნალობდნენ, ცეცხლი გაუჩნდა ფილტვების ხელოვნური ვენტილაციის აპარატს. სანქტ-პეტერბურგში გარდაცვლილია 5 პაციენტი. ასევე დღესვე გახდა ცნობილი, რომ რუსეთის პრეზიდენტის პრეზმდივაზ დიმიტრი პესკოვს COVID-19 დაუდასტურდა. გუდაურში მომხდარი მკვლელობის ფაქტზე მოკლულის ოჯახის ადვოკატმა მომხდარის დეტალებზე ისაუბრა და ის ვიდეო მასალა სრულად გაასაჯაროა, რომელშიც მომხდარია ასახული. ადვოკატ ლაშა ტყეშელაძის თქმით, ვიდეო ჩანაწერში ჩანს, რომ ბრალდებული კობიაშვილი მოგერიების პროცესში ვერ იქნებოდა, რადგან ბრალდებულმა თამაზ გორთამაშვილს განზრახ რამდენჯერმე ესროლა. რაც შეეხება დაკავებული მერაბ კობიაშვილის უფლებადამცველს ირაკლი ჩომახიშვილის განმარტებით, კადრებში ჩანს, რომ კობიაშვილმა ჯერ გასაფრთხილებლად გაისროლა, შემდეგ კი აუცილებელი მოგერიების დროს. კადრებში კარგად ჩანს თუ დამიზნებით როგორ ისრვის გარდაცვლის, ამის შემდეგ გადაცვლით ცდილობს რომ წაართვას იარაღი, მას კიდე ხვდება ტყვია. ეს არის ვიდეო ჩანაწერი, რომელიც 16 თებერვალს გუდაურში ერთ-ერთი გახმაურებული მკვლელობის დეტალებს ასახავს. კადრებში კარგად ჩანს მერაბ კობიაშვილსა და თამაზ გორთამაშვილის შორის ფიზიკური დაპირისპირება, რომელიც 5 გასროლით, ერთი კაცის მკვლელობით და რამდენიმე ადამიანის დაჭრით დასრულდა. ადვოკატი მომხდარში აუცილებელ მოგერიებას გამორიცხავს და შურისძიების მოტივზე საუბრობს. კადრებში კარგად ჩანს როგორ აცილებენ რამოდენიმეჯერ მერაბ კობიაშვილის აღნიშნული პიროვნებები. ამის შემდეგ ის უკან ისევ ბრუნდება. შემდეგ, როდესაც ისევ სიტყვიერ შეურაცხყოფაზე გადადის, ხდება აღნიშნული კონფლიქტის თავიდან განახლება. მტკიცებულებებით ირკვევა, რომ მერაბ კობიაშვილმა შეძლო დამიზნებით გასროლა, როდესაც წამოიწია თაზო გორთამაშვილის მიმართულებით. ბრალდების ვერსიას არ ეთანხმება მერაბ კობიაშვილის ადვოკატი. ირაკლი ჩომახაშვილი ქრონიკასთან ყვება, რომ განზრახ მკვლელობის შემთხვევაში კობიაშვილი გასაფრთხილებლად არ გაისროდა. მერაბ კობიაშვილი იღებს იარაღს, რომელიც ჯიბეში უდევს და უმიზნებს ფეხის თითის მიმართულებით. თუ განზრახვა ქონდა მერაბ კობიაშვილს, რატომ არ აწია იარაღი სახის ან მუცლის მიმართულებით? ყველა ეს გასროლა ემთხვევა იმოცემულობას, როდესაც თაზო გორთამაშვილი მერაბ კობიაშვილს ზემოდან აზის და ურტყამს. აკეთებ ფეხის მიმართულებით გასროლას და ისევ ძირს იარაღს წევ და ამ ადამიანებს ეს კონკრეტული გარემოება არ აშინებთ, ნიშნავს იმას, რომ მერაბ კობიაშვილი იმყოფება აუცილებელი მოგერიების ფარგლებში. აუცილებელ მოგერიებას გამორიცხავს პროკურატურა და იმ მტკიცებულებებზე საუბრობს, რომლის მიხედვითაც მერაბ კობიაშვილმა მკვლელობა განზრახ ჩაიდინა. დავით ყაზარაშვილის განწერის გარდა აქვთ ათობით თვითმხილველის ჩვენება. ირკვევა, რომ სიტუაციის განმოხტვის მიზნით ბრალდებული კონფლიქტის ადგილს რამდენჯერმე გაარიდეს, თუმცა მან ცეცხლსასროლი იარაღი აიღო და კონფლიქტის მონაწილეებს დაუპირისპირდა. მოგერიებაზე აქ საუბარი საერთოდ არ შეიძლება იყოს, იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანი, რომელიც ჩადის თავის ავტომანქანაში, გარშემო არც ერთი პიროვნება არ არის, ანუ არც კონფლიქტში მონაწილე და არც სხვა გარეშე პირები. პირველი რამაც საფრთხე გამოიწვია, იყო თვითონ მერაბ კობიაშვილი და ჩააყენა საფრთხეში სხვა პირები. ამ მომენტში, როდესაც მას ორი ადამიანი ცდილობს გარკვეულწილად მიუახლოვდეს და იარაღი წაართვას, მერაბ კობიაშვილი ოდნავ იმართება წელში, უმიზნებს იარაღს თამაზ გორთამაშვილს და ახორციელებს მეხუთე გასროლას მისი მიმართულებით. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მერაბ კობიაშვილს 16-დან 20 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ხვალ წყდომაზე გაირკვევა, განიხილავენ თუ არა გუდაურში მომხდარი მკვლელობის საქმეს ნაფიც მსაჯულები.
ხელოვნური ინტელექტის ეროვნული სტრატეგიის საჭიროების შესახებ ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტმა ანგარიში წარადგინა. კვლევაში ქვეყნის სტრატეგიულ სექტორებში ხელოვნური ინტელექტის დანერგვაზეა საუბარი. ის გაგაღვიძებთ. გეტყვით როგორი ამინდია. დღის გეგმასაც შეგახსენებთ და ყავასაც შემოგთავაზებთ. დაგეხმარებათ პროდუქტების ყიდვასა და ოჯახის წევრებთან დაკავშირებაში. ის რობოტია, რომელიც ცხოვრებას ამარტივებს. ხელოვნური ინტელექტი მალე მთელი მსოფლიოს განუყოფელი ნაწილი გახდება. მასზე მუშაობა მეცნიერება საქართველოშიც დაიწყეს. ხელოვნური ინტელექტის დანერგვა ქვეყნის სტრატეგიულ სექტორში და ეროვნული გეგმის საჭიროება. ეს სწორედ ის თემებია, რომელთა შესახებაც ბიზნესისა და ტექნოლოგიურმა უნივერსიტეტმა ანგარიში წარმოადგინა. ანგარიშის თანახმად სტრატეგიის შესამუშავებლად პირველ ეტაპზე საკანონმდებლო ბაზა და ეთიკის ნორმების მარეგულირებელი პროცედურის დაწყებაა საჭირო. არ არსებობს უნიკალური სტრატეგია, რომელიც მოერგებოდა ყველა ქვეყანას, მაგრამ ცალსახად შეგვიძლია შევიმუშაოთ საქართველოსთვის ყველაზე მისაღები მოდელი ეროვნული სტრატეგიის, შევიმუშაოთ ის წესები თუ როგორ დავიცავთ მონაცემებს და როგორი თანმიმდევრობით განვახორციელებთ ამ სტრატეგიას, შესაბამისად ჩვენ ვართ მზად, რომ დავიწყოთ სტრატეგიული გეგმის შემუშავება. ხელოვნური ინტელექტის დანერგვა სხვადასხვა სექტორში უზრუნველყოფს ტრანსფორმაციის პროცესში მყოფი ინდუსტრიების განვითარებას. კვლევის ავტორები განმარტავენ, რომ ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით შესაძლებელი გახდება ახალი ბაზრებისათვის კადრების გადამზადება. ახალი ტექნოლოგია ხელს შეუწყობს ინკლუზიურ განათლებას, ეკონომიკის, ჯანდაცვის, სოფლის მეურნეობის და სხვა სტრატეგიული მნიშვნელობის სექტორების ციფრულ ტრანსფორმაციას. პანდემიის შემდგომი სამყარო კიდევ უფრო მეტად იქნება დამოკიდებული ციფრულ ტექნოლოგიებზე და ავტომატიზაციაზე. ეს იქნება მართლა სწრაფი ცვლილებების სამყარო, რომელსაც პასუხისგებლიანი ტექნოლოგიები ჭირდება, რაც თავის მხრივ პრიორიტეტებისა და ასევე საკანონმდებლო ცვლილებებსაც მოითხოვს. ასეთი სტრატეგიული დოკუმენტების შემუშავება ძალიან მნიშვნელოვანია. იმისთვის, რომ სამოქმედო გეგმის შემუშავება და განხორციელება დაიწყოს, ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში აცხადებენ, რომ მზად არიან ითანამშრომლონ ყველა დაინტერესებულ მხარესთან, სახელმწიფო თუ კერძო სტრუქტურებთან. მათივე თქმით, საქართველოს შეუძლია გახდეს საერთაშორისო კოალიციის წევრი და საკითხზე სხვა ევროპულ ქვეყნებთან ერთად იმუშაოს. ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია სტრატეგიის დანერგვის შედეგად წვდომა გქონდეს კვლევითი ცენტრების და უნივერსიტეტების რესურსთან, რათა ერთის მხრივ ჩვენი გამოცდილება გაუზიაროთ სტუდენტებს და მკვლევარებს და მეორეს მხრივ ერთად განვავითაროთ ის იდეები და მიმართულებები, რაც არა მარტო კერძო სექტორისთვის, არამედ საჯარო სექტორისთვისაც იქნება ღირებული. ხელოვნურ ინტელექტზე დაყრდნობით პროგრამები ინფორმაციას ეფექტურად აანალიზებენ. მაგალითად, საოცარი შედეგი აქვს მედიცინაში. პაციენტის ფოტოზე დაკვირვებით იშვიათი გენეტიკური დაავადებების აღმოჩენაა შესაძლებელი. ევროპის საბჭო მაყურებელს ქართული ფილმების უფასო ჩვენებას ონლაინ სთავაზობს. კინომოყვარულებს უნიკალური შესაძლებლობა ეძლევათ 9 გამორჩეული თანამედროვე ქართული ფილმი იხილეთ. საქართველოს ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის თავმჯდომარე ქვეყანა გასულ წელს გახდა, ამასთან დაკავშირებით სტრასბურგმა არაერთ კულტურულ ღონისძიებას უმასპინძლა. სახლში იზოლაციაში ყოფნით დაკარგული გაზაფხულის ჩანაცვლებას მაყურებელს ევროპის საბჭო ქართული კინოს ონლაინ სეანსებით სთავაზობს. ვირტუალურ სივრცეში თანამედროვე ქართულ კინოში 9 ქართველი რეჟისორის ბოლო დროს გადაღებული ფილმებით იმოგზაურებთ. ონლაინ აფიშაზე პირველია ლანა ღოღობერიძის ოქროს საფი, ფილმი ადამიანური ურთიერთობებისა და თანაგრძნობის შესახებ. ჩვენ ფილმს ევროპის მაყურებელი ფაქტობრივად პირველად ნახავს სწორედ სტრასბურგიდან და ევროპის საბჭოდან. ეს ჩემი ახალგაზრდა საყვარელი ქალაქი და საყვარელი დაწესებულებაა, სადაც ცხოვრების 6 ძალიან საინტერესო წელი გავატარე და თამაც ამ ფილმს ისეთი ბედი ხვდა წილად, აი კორონა და ისევე როგორც ჩვენ ყველანი ჩაიგდა თავის სახლში, თავის ქალაქში და იქნებ ერთხელ გაიხსნას გზა. ჯადოსნური თევზი სამკურნალო თვისებებს კარგავს მას მერე, რაც მახლობლად კაშხლის მშენებლობა იწყება. მისტიურ ამბავსა და კინოკადრებს ზაზა ხალვაშის ნამეში ნახავთ. როგორია ყოფილი საბჭოთა კავშირის უზრუნველი ყოფის დანგრევის შემდეგ ახალი ცხოვრების დაწყება. ამის შესახებ გიამბობთ ნუცა ალექსი მესხიშვილის კრედიტის ლიმიტის მთავარი გმირის ისტორია. რას ფიქრობ და რა გინდა ცხოვრებაში? უცოლო მშობლებთან ცხოვრები გმირის შემთხვევითი პაემნების ამბავს ლევან კოღუაშვილის ფილმში იხილავთ.
ქართული სინდისი უნდა ვითამაშო. ნინო ჟვანიას აღლუმი ბავშვობის 3 მეგობრის თავგადასავლაში გამოგზაურებთ. ლევან თუთბერიძის მოირაკის ზღვისპირა ქალაქში მცხოვრებ ოჯახზე მოგითხრობთ. ვიპოვოთ ჩვენი თავი. რამდენად რთულია ციხეში გატარებული წლების შემდეგ ახალი ცხოვრების დაწყება. ამ ამბის ნახვას დიმიტრი ცინცაძის ფილმში „ჩაისუნთქე, ამოისუნთქე“ შეძლებთ. უნდა ვისუნთქოთ. თითოეული თანამედროვე ქართული ფილმის პრემიერა საერთაშორისო ფესტივალზე შედგა და არაერთი ნომინაციის გამარჯვებული გახდა. სტრასბურგმა უმასპინძლა არაერთ მნიშვნელოვან კულტურულ ღონისძიებას, მათ შორის ქართული ფილმების რეტროსპექტივას კინოთეატრ ოდისეში. რადგან ქართული ფილმების მიმართ ინტერესი კვლავ არსებობდა, რაც ჩვენთვის ძალიან საამაყო და მნიშვნელოვანი ფაქტია, ამჯერად კორონავირუსის პანდემიის გამო დაიგეგმა მაყურებლისთვის ქართული ფილმების ონლაინ კვირეული შეთავაზება. თითოეულ ფილმს ახლავს მოკლე სინოფსისი და კოდური სიტყვა, რომლის მეშვეობითაც მაყურებელი მის ნახვას შეძლებს. ქართული ფილმების რეტროსპექტივის ჩამონათვალი დოკუმენტურ ფილმებსაც აერთიანებს. სალომე ჯაშის „დაისის მიზიდულობა“ და რატიონელის „მზის ქალაქი“. წამყვანი კინოფესტივალების რამდენიმე მთავარი ჯილდოს მფლობელია. ქართული კინოს უფასო ონლაინ სეანსები 15 მაისამდე გაგრძელდება. დღეს ყველა სიახლეს გააცნობით ვებ-გვერდზე Imedi news.lg წინგელი სპორტის სიახლეები და ამინდის პროგნოზი ნახვამდის. მოგესალმებით, რამდენიმე წუთში გაგაცნობთ ამინდის პროგნოზს. 29 მაისს პოლონეთის ჩემპიონატი დაიწყება.